მიღალატეს არაერთხელ, ზოგჯერ ქმარმა, ზოგჯერ იმან, ვისაც მეგობარი ერქვა. თქვა! რა, არ ვიცი რას იძახი. შეფერილობა რო გატვირთებს და კუჭი რო კლიმაქსი გაქვს და არ იძახი. ეხლა დაურეკოთ მაია ასათიანს. პროფილის ანალოგი არის თუ არა ეს გადაცემა? არაფრის თქმა არ შემეძლია, ეხლამდე მიკრიცავი ორს. ვურეკავთ სალომე გოგიაშვილს. მაია ასათიანია დამალული ჩაქუჩით არ გამომბეკიდასო. ორნელა მუტი. ეხლა მოდი დაურეკოთ გია ჯაჯანიძეს. ხშირად გირტყავდა ნანიკო? ვურეკავთ ლენუკა ყიფშიძეს. აქვს ერთი ცალი ყვერი. ეხლა დაურეკოთ დათუნ არლადაშვილს. არ დამამტვრევინოთ ეგ როიალი თუ რაღაცა. ვურეკავთ ნინუცა ორჯონიკიძეს. ძალიან გავბრაზდი, ძალიან გავბრაზდი. ვურეკავთ ტელეწამყვან ონისე ონიანს. რა მავნებავში ხარ მოკლედ. ამ ისე ნერვებისადა. ემა მუნა ქუმა მაკუ ანანი. პენსიონერი არ დადის სამი საყვარილი რო არ იყოს. რა? ვინ იყო ეს მიხალია ასლანი? მიხალის ასლანი. ლა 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 ლა. აუკიდე აბა. დაიწვა. დაიწვა. გარყვნილების კუნძულზე როგორ აღმოჩნდი? ორ გიები, ოთხი გია, ხუთი გია, რაღაცა. კვარტეტი, სექსტეტი და ყველა. ნატალი და მოკლედ. ნატანჯული ცხოვრება გქონია. მე მხოლოდ შემოქმედებით ორგიებში შევდიოდი. ვისი ვისაშია რო ვერ გარიგე. ეგ უკვე ორგია აღარ არის. შემდეგი ურთიერთობა არის ნინი შერმადინთან. ნინი შერმადინი ვის არ უყვარს? ანუ იყავით ერთად? და სხვა სიყვარული არ გვინდოდა. რამდენი წელი გჭირდება რომ მისი მთლიანი ქონება წამოიღო და გაუშვა? რა თმინდა წელი. დალი ხაბულიანი, ყოფილი პარლამენტარი. კიო, მე ხო გითხრა რომ პირადზე არ ვსაუბრობ. ნანი ნანი ნანი. თუ ხარ 60-ის ზევით ერიდე თმარ. 60 ძალიან ბევრია. როდის მიხვდა რომ ფინანსურად იყავი რაღაცებში დაინტერესებული? უროლაღნია და კოპროლაღნია საინტერესოა. ურალაღლა რა? რა უინტერესო ცხოვრება გქონია, მარტო ქალი, სახლი, ქოლება, საყვარელი. ეხა დაურეკოთ ვერიკო ტურაშვილს. ვერო, შეურიგდი დალოს. თამუნა მუსელიძეს დაურეკე. მეც მესმის შენი, იმიტომ რომ მეც მიღალატეს. მარკუს ასტრაკი აქტიურად მოძრაობს. აი, აი, მიდი. ო, ეს გაიყო. ჰიჰი!.